პატრიარქი თავის დასთან ერთად რა. საოცარი კადრები იყო და მინდა კითხო რა, მინდა კითხო, ხო, ხუთი შვილის დედა ყოფილა და თვითონ როგორ ეტყობოდა ყველა, აი დაძმის ურთიერთობა, როგორი მაგარი რამე იყო და როგორი მაგარი კადრები იყო და 24 წლის იყო ბერად რომ აღიკვეცა მეუფეშიო. 22-ის მე 22-ის იყო კი, პატარა იყო რა. ძალიან პატარა იყო და ნუ ეს ოჯახისთვისაც წარმოიდგინე რამხელა ამბავი იქნებოდა თან იმ დროს. აბა. და შესაბამისად აი თუმცა იყო სულ საუბრობენ რომ საოცრად გამორჩეული ოჯახი და ბევრი დაიწერა სოციალურ ქსელშიც რომ საოცარი მამა და საოცარი დედა და საოცარი ოჯახი ყავდა უწმინდეს და მისი გამორჩეულობა თავიდანვე ბავშვობიდანვე იგრძნობოდა თუნდაც იმ მუსიკალური მიმართულებით და იმ გემოვნებით რაც მას ჰქონდა და ეს აი ეს კადრები გუში რაც გავრცელდა ვნახე და იქაც შევესწარი ამ ყველაფერს აი ესეთი გულწრფელი სიხარული თან სულ მახსენდებოდა უწმინდესი შიო მესამის ეს პირველი სიტყვები რომ ეს უდიდესი პატივიაო და უდიდესი ჯვარიო და ეს ამ ყველაფერს ხო აცნობიერებს რა თქმა უნდა და ალბათ მისი დისთვისაც რამხელა ამბავია რომ აი ღმერთმა გამოირჩია ეს ეტყობოდა რა კადრებს და ეს ყველაფერი აი უთქმელად ეტყობოდა კადრებს როგორ ეტყობოდა კადრებს და ეხლა გუში ვფიქრობდი რა რომ ფაქტიურად ერთი თაობის ვართ ხო მე და უწმინდესი და პრინციპში ჩემზე პატარა 3 წლით რა მე ვარ 66-ში დაბადებული და უწმინდესი არის 79 წელს დაბადებული და ეხლა რჩევად არის წარმოიდგინე რა მე რო ვიყავი 21 22 23 24 27 28 ეხლა წარმოიდგინე ჩემი ცხოვრება გავლილი ცხოვრება რა თავისი რა ვიცი ყველაფრით რა გითხრა ხო რა ვიცი გულაობაში ვიყავი თელის რაც გინდა სცენა იყო თუ გინდა რა ვიცი ნებისმიერი კლუბი იყო თუ რაღაცა იყო თუ გასტროლი იყო თუ პაესტკა იყო და თეატრიდან მოყოლებული და შენ წარმოიდგინე ეს ყველაფერი რომ მოიკლო 22 წლის ასაკიდან ესე იგი როგორ უნდა მოერიო შენ თავს და როგორ უნდა დათრგუნო ეს ყველაფერი ქრისტეს გულისთვის ესე იგი რამხელა იმ თავიდან რამხელა სიყვარული ედო ამ აი როდესაც ჩვენ საოცარი ინტერვიუ გავრცელდა 2000 წელს ჩაწერილი უწმინდესი შიო მესამის მიმართ და იქ ამბობს მამის ისტორიასაც რომ კრიზისი მქონდაო შემოქმედებითი და თავს არ გრძნობდიო კარგად და მაშინ მოისურვო რომ წასულიყო მონასტერში და იქ მივხვდიო რომ აი ეს არის ერთადერთი გზა რომელიც აი იმ სიხარულით მავსებს რომელიც შემს შინაგან მაგას ვიძახი წინ წარმოიდგინე რომ მე რო სულ სხვა რაღაცეებზე ვფიქრობდი და სულ სხვა ცხოვრების პრიორიტეტები მქონდა და სულ სხვა რაღაცა მეგონა ბედნიერება და მაგ ასაკიდან კრიზისი დაეწყო ამისი რა აი გესმის რამხელა რამე არის ეხლა განსხვავება ჯერ მარტო ჩემს და უწმინდეს შორის აი რა ის როგორ შეიძლება რომ არ დააფასო ელემენტარულად რა ყველაზე მთავარი საბრძოლველი არის შენ თავთან ბრძოლა და არას შენ თავს თუ ერევი ყველას ერევი და ეს დაამტკიცა ზუსტად მე ის უწმინდესმა რა ზუსტად და ისიც გამოჩნდა რომ მართლა შინაგანად ეს მოწოდება რო გაქვს 22 წლის ასაკში ახალგაზრდა პირის პოპულარულს ყველა მხრივ ნიჭით დაჯილდოვებულს ხო ეს მართლა ნიშნავს რომ ეს არის უფლისნება და უფლისნებას ვერავინ და ვერაფერი წინ ვერ აღუდგება რა თქმა უნდა დიდება უფალსვე ესეთი უწმინდესი გამოგვიგზავნა 21 საუკუნეში რა ძალიან დიდი მადლობა უფალს და დიდი მადლობა ყველას ვინც ამაში ხელი შეუწყვეთ რომ უწმინდესი გამختارიყო შიო მესამე მოკლედ ეს მთელი ჩვენი უწმინდესის საქართველოს დამსახურებაა და ყველა ძალიან დიდი მადლობა ვინც თუნდაც ერთი პატარა სიტყვით შეეწიეთ ამ საქმეში თუნდაც სოციალურ ქსელში მაშინ ჯერ კიდევ მეუფეშიოს